ილამში და ბისადა ეს როგორ დავანაშე ჩვენი თავი თემა არის სოციალური პასუხის მგებლობა ოთხფეხა მეგობრების მიმართ ჩვენი სტუმარი არის კინოლოგი ალექსანდრა ჭიჭინაძე და ასევე არჩი ოთხფეხა მეგობარი რომელიც თავშესაპრიდან წამოიყვანმა მისმა პატრონმა არჩი ახლა კინოლოგიურ სწავლებას გადის ალექსანდრასთან და ჭკვიანი იყოს ჯერ პირველ რიგში როგვითხრა რა ჯიში არის და როგორ მოხდა თქვა თავშესაპრიდან მის პატრონთან არჩი სამწუხაროდ არის მეტისი, ანუ უჯიშეძაღლი, ჯიში არ გააჩნია, არანაირი სტანდარტული არის სავარაუდოდ. ორი ჯიშის ნაჯვარი, ეს არის გერმანული ნაგაზი და პიტბულ ტერიერი. მისი აღნაგობიდან გამომდინარე რაღაც ხასიათობრივი თვისებები. ცოტა ხო, ხასიათთან გამომდინარე, მაგიტომ მოგიყვანეს თქვენ. ანუ იმ ოჯახში, სადაც მოხდა არჩი, იმ ოჯახში ძალიან დიდი ხანი ფიქრობდნენ ძაღლის აყვანაზე. და გადაწყვიტეს ანუ კონკრეტულ რაღაც ჯიშზე არ გააკეთეს არჩევანი და მივიდნენ გადარჩენის მიზნითაც პრინციპში გადაწყვიტეს რაღაც უჯიშო ძაღლის აყვანა. არჩი მოიწონათ მისი ლამაზი თვალების გამო, იმიტომ რომ ძალიან ისე კეთილად იყურებოდა და შველა სითხოვდა და მაგიტომაც აიყვანეს. ხო, მაგრამ ალექსანდრე, ერთი არის რომ ავიყვანოთ, მეორე არის პასუხისგებლობა, რაც უნდა ვიგრძნოთ, ხო, შემდეგ ამ ცხოვრების მიმართ და უნდა ვიცოდეთ მასზე მეტი ინფორმაცია. თქვათ იგივე თქვენ რაც თქვით, ხო, რა ჯიშების ნაჯვარიც არის ამ შემთხვევაში არჩი. აი, რისი გათო რა უნდა იცოდეს მე პატრონემ, ხო, რომ მომავალში. ანუ ყოველ შემთხვევაში ეს არის ვარაუდი, რომ ეს არის ამ ორი ჯიშის ნაჯვარი. შეიძლება კიდევ რაღაცა ჯიშები ურევია. მაგიტომაც ამ ჯიშს კონკრეტულად მე ვერ ვიტყვირო ორი ჯიშის რაღაც ნაჯვარია, შეიძლება სადღაც დია. და რა უნდა ვიცოდეთ მაშინ პატრონებმა, როცა თქვათ აკყოს საკუთარ სახლს. მე შემიძლია თქვენთან და ალალად გითხრათ რომ ამ ზალს კონკრეტულად ამ ინდივიდუუმს გამომართლა, იმიტომ რომ ძალიან პასუხისმგებლიანი ოჯახში მოხდა. იმიტომ რომ მათმა გაითვალისწინეს ყველაფერი მთელი ის რჩევები, რაც მე მათ მივეცი, ანუ სპეციალისტის. ну, в любом случае, к венестан დაკავშირებით, ანუ შეგვიძლია გავხვათ ჩვენ ბარსა ყავსაკ და თამაში უნდა ალბათ გარბის ბარსასთან. ბარსა არსა მალოცეო. ანუ ყოველ შემთხვევაში პირველ რიგში გაითვალისწინეს ის რჩევები, რაც შეეხება ასაკს, ანუ ძაღლს ნებისმიერ ასაკში თავისი რაღაც საჭიროებები აქვს, ისინი გაითვალისწინებს, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ძაღლმა გამოიჩინა უსაფუძლო რაღაც ისეთი აგრესიის მომენტები, ისინი მე ვერ გაუმკლავდნენ და მოგმართეს ჩვენ, როგორც ანუ სპეციალისტს მე მომართეს კი ბატონო ალექსანდრე. ხო, ეს არის უბრალოდ პრობლემა. ხო, იყო ძალიან ძიმე შემთხვევა, ვიცით პიტბულისგან ქალბატონი რო ესეც ქალბატონი დაკბინა პიტბულმა. ხო, აი რა გვაკლია. ხო, ანუ არის ფაქტია, რომ პრობლემა არის. ხო, იმ ხრივ, რომ როდესაც ყავს ძაღლი პასუხისგებელი შენ ხარ მასზე და მის ქცევაზე, ხო? იგივე შეიძლება რაღაცა ხასიათის თვისებები კონდეს ძაღლს ისეთი, რასაც ვერ უმკლავდებოდეს პატრონი და ამ დროს უნდა მოხდეს სპეციალისტის ჩარევა. აი, რა უნდა ვიცოდეთ იმ პასუხისგებლობის შესახებ, როცა ყავს ჩვენ ამაზე ერთხელ გვისაუბრია მაგრამ ანუ მე მგონი მაინც არის საჭირო პირველ რიგში რაღაც საუბარი რაღაც ცოტა სხვანაირად ანუ უფრო რაღაც ლამაზად რო გითხრათ ანუ ქუჩის ზაღლი ხო რა არის ეს ქუჩის ზაღლი მისი წარმომავლობა საიდან მოდის ხო ანუ ეს არის უკონტროლოდ ანუ თავისი ნებით რაღაც გადაჯვარება შეჯვარება და დართვა ზაღლების ერთმანეთში ხო რა მოხდებოდა ანუ რა ხდებოდა ამ დევშო კანატინის პერიოდში როდესაც ძალიან ბევრი შემთხვევა მქონდა იმის როდესაც შეულებრივ ჯიშიან ძაღლებს უშვებდნენ გარეთ იმის გამო რომ ეშინოდნენ დაავადებული. ეს ერთი პრობლემა იყო. იმიტომ რომ ადამიანი არ იყო გათვითცნობიერებული რომ ძაღლისგან რაღაც კონკრეტულად ამ დაავადებას ვერ ანუ ვერ დაავადები, არ გადადის ეს დაავადება. მეორე ფაქტორი არის ის რომ როდესაც ჩვენ გვინდა ძაღლის აყვანა, ჩვენ არ ფიქრობთ იმაზე რა გვინდა ეს ძაღლი. რისთვის გვჭირდება, რა დანიშნულების უნდა იყოს ეს ძაღლი და ნამდვილად ანუ შევძლებთ თუ არა ჩვენ ამ ძაღლის მისი ხასიათობრივი თვისებებიდან, მისი ჯიშობრივი საჭიროებებიდან გამკლავებას. მაგალითად, გქონია შემთხვევა, როდესაც ვეიმარაინერი, ეს არის ზოგადად მონადირე ჯიში, აქტიური ჯიშია და აქტიური ძაღლია, აიყვანა ოჯახმა, დაიმთვა კარანტინის პერიოდი, ოჯახი ზოგადად აქტიური არ არის. შესაბამისად, აქტიურობას ამ ძაღლს ვერ უზრუნველყოფენ. საკმაოდ ანუ დიახ, ანუ არასწორი არჩევანი გავიდეს ამ შემთხვევაში. აი, ასეთ დროს ამბენად ცუდია, ხო? რაში შეიძლება გადავიდეს? ის ვერ ხარჯავს ამ ენერგიას, ხო? ეს ენერგია სადღაც უნდა წავიდეს. ფსიქოლოგიურად იტვირთება, მისი რაღაც შიდა მოთხოვნილებები და შიდა საჭიროებები გადადის სხვა კალაპოტში და ზუსტად ის შეიძლება გამოვიდეს ან შიშარა, ან აგრესიული და ასეთ შემდეგ. და ამ შემთხვევაში ხდება უკვე, როდესაც ოჯახს აღარ სურს ზაღლი, ვერ ხვდება რომ ის არ არის სათამაშო და ცოცხალი ორგანიზმია.
და ვიღებთ შედეგს, ყავს უამრავი სულ ნეგატიურად რო ვისაუბროთ ადამიანს, აი გაუშვა და გააგდო. ბევრი შემთხვევა არის ისეთი, როდესაც ძაღლი გარბის. ია. და არ ბრუნდება. ანუ გაურბის თავის პატრონს. და სმენია ბევრი რაღაცა, რომ ეს ისეთი ჯიშია, რომლებიც გარბიან, ახასიათებს. ეგეთი ჯიში მე ჩემი აზრით, კი, არსებობს რაღაც მომენტები ჯიშობრივი, მაგრამ თუ ზაღლმა შენ აქ გიხვა როგორც პატრონი და არა მფლობელი, მაშინ ის ზაღლი შენ არასდროს არ გაგიქცევა, ის უყოლ იმას უყოლთვის არეალის იმაში ეყოლები. დღესდღეობით საქართველოში როგორც იქნა არის ზამები ვეტკლინიკა და ზაღლს როდესაც ავიყვანთ სახლში, ვიცით რომ უნდა მივიყვანოთ ვეტერინართან, გავითვალისწინოთ მისი რჩევები. მაგრამ ჩვენ არ გვახსოვს და გვავიწყდება უყოლთვის ისეთი რაღაცა, რომ როდესაც ჩვენ გვინდა შევიძინოთ ზაღლი, ჩვენ უნდა გავიაროთ სპეციალისტთან, ხო? ანუ ორგანიზაციებში, კლუბებს მიმართოთ, რაღაც საქართველოს ფონდას კინოლოგიურ ასოციაციას მიმართოთ. და ამ ის შესაძლებელია ამის ხოვნით, რომ ვთქვათ, აი რამდენად, აი ალბათ არის რაღაც კატეგორია, რომელიც ემზადება ამისთვის, იცის ამ ყოველთვის მნიშვნელობა და ხო, გაზრებულად მოდესმია, როდესაც შეხვდრია ესეთი ოჯახი, რომელიც დაახლოებით 2 წლის განმავლობაში ფიქრობდა რაღაცა ერთი კონკრეტული ჯიშის აყვანაზე და ლეკოვიდან, ანუ სამი თვის ასაკიდან მევკურირებდი იმ ლეკს და ის დღესდღეობით, ნუ ძალიან საკმაოდ კარგი ლეკვი გაზრდილა, თუნდაც იგივე ბელგიური ნაგაზი ავიღოთ, თუნდაც იგივე დობერმანები ავიღოთ და ანუ ისეთ ჯიშები. აი როგორია ის ჯიშები, რომელებსაც აუცილებლად ჭირდებათ გაცვლა, იმიტომ რომ იგივე დობერმანზე გვსმენია, რომ არის შემთხვევა, რომ პატრონის მიმართაც გამოუჩენიათ აგრესია, ხო? აი ვთქვათ, თუ არსებობს აი ესეთი ბულის შემთხვევაში, ხო, ვიცით რომ ძალიან აგრესიული ძაღლია. მე ცოტა ისეთ მაგალითს მოგიყვანთ, როდესაც ადამიანი ყიდულობს მანქანას. ხო, ის გადის, ანუ კონსულტაციას გადის, რა მანქანა მჭირდება, რა გაბარიტები უნდა კონდეს, რა მხელა ძრავის მოცულობა უნდა კონდეს და ასე შემდეგ. მაგრამ როდესაც ადამიანს ჭირდება ძაღლი, რატომღაც ამ კონსულტაციას არავის თან არ გადის. შესაბამისად, ნებისმიერ ძაღლს სჭირდება აღზრდა. სწორედ ეს არის რაღაცა კონკრეტული, რაც მრთავდება და აღზრდა ის იწყება და არ მთავრდება. შესაბამისად, ჩვენ თუ ავიღეთ დობერმანი და ავიღეთ ჩიხუახუა მაგალითად, ხო? ანუ პატარა და დიდი ძაღლი. ერთი არის საკმაოდ ავით და პრინციპში სულ ყოველთვის ჩვენ ხვდება ავიჩი ხუახუა, მაგრამ პატარა, მისგან ზიანი პატარა, მაგრამ ხვდება დობერმანები. თუ ავია, მაშინ ტრისას, ხო? მაგრამ მე მყავს ახლა მოსწავლე დობერმანი, რომელიც არის უთფილესი, უნაზესი და ისეთი არსება, რომ აი თვალებში რო შემოხედავს და ლამისა ხვდები ამოდი. ეს ხასიათი, ვიცით რომ რაღაცა მემკვიდრე ფაქტორიც არის, მაგრამ შეიძლება რომ ანუ ეს ხასიათი ჩვენ ჩამოუყალიბო, ანუ ხასიათის ფორმირებაში ჩვენი როლი რამდენი. თუ ჩვენ იდეალის შემთხვევაში, ანუ მივმართეთ საშენს, ვიყიდეთ ნორმალური საშენიდან, ნორმალური სისხლების ძაღლი, ანუ გენეტიკურად გამართული ძაღლი ჩვენ თუ იყიდეთ, რა თქმა უნდა, 70% შეიძლება ვივარაუდოთ, ჩვენ უნდა დავიწყოთ ამ ძაღლის აღზრდა. აუცილებლად უნდა გავითვალისწინოთ რჩევები ასაკიდან, საჭიროებებიდან გამომდინარე. რაც შეეხება თვითონ მომენტს, ჯიშობრივ ფაქტორებს, რო გავითვალისწინოთ, დობერმანი არის მაგალითად აქტიური ძაღლი. მას ჭირდება ენერგიის სვლა, მას ჭირდება ყოველთვის გონებრივი მუშაობა. ეს თქვენ თუ არ დაუხარეთ. გონებრივი მუშაობა რას ნიშნავს? გონებრივი მუშაობა ეს ნიშნავს ინტელექტის გაფართოება, ინტელექტის ჩადება ძაღლში. იმიტომ რომ რასაც ჩვენ ჩავდებ, ო ამას როგორ ვაკეთებთ? ანუ დავალებებით, ანუ რასაც ჩვენ დავალებებით, მე ხშირად მომართავს პატრონი და მეუბნება მე მინდა ძაღლის წვნა. და ანუ მინდის მე გამოკვლევა, ხო, ანუ კონკრეტულად რა გესა ძაღლი. როგორ გარბი შეხედე. როგორ მოეწონა, როგორ დავიტოვე? ესე ზოგადად არის ერთ-ერთი ძაღლის სოციალიზაცია, როდესაც ძაღში აბსოლუტურად ხრება ადამიანის შიში, უცხოსაგნების შიში და შემდგომში ეს ძაღლი გამოაქედან ინტელექტუალურად გაცილებით უფრო განვითარებული, ვიდრე აქამდე შემოვიდა. დიახ, ერთ-ერთიც უნდა გკითხოთ აუცილებლად, რა წესები უნდა დავიცვათ პატრონიანმა ძაღლებმა, როდესაც ხუჩაში საზოგადოებრივ თავშეყრის ადგილას ვასეირნებთ, იმიტომ რომ ბოლო პერიოდში ხშირ შემთხვევაში იზრდება ხოლმე პრობლემად, რადგან ჩვენ ძაღლის მეპატრონებს არ გვაქვს, თქვათ, სპეციალური მოწყობილი სივრცე, სადაც ძაღლებს გავასეირნებ, იძულებულები ვართ პარკში ვასეირნებ. კი, ძალიან ბევრი შემთხვევა მქონია იმის, როდესაც მე ჩემ ძაღლებს ვასეირნებდი, მიუხედავთ იმისა, რომ ბელგიური ნაგაზებით ვარ და ანუ ბელგიური ნაგაზები, ანუ ჩემი ჯიშია და სუყოლთვის დამყავს ეს ბელგიური ნაგაზები, ბევრჯერ ყოფილა ისეთი, რომ ჩემთან მომგვარდნია ვიღაცის ძაღლი, რომელიც აღზრდილი არ იყო, იყო ალბათ გავებული რაღაცისთვის, მოდიოდა მაგალითად, კი, მაგალითად მე ძაღლების არ მეშინია. მაგრამ სასურველი არის, რომ პატრონად პრინციპში აუცილებელიც არის, რომ ადამიანს ქონდეს რაღაც სატარებლის მსგავსი რამე, საბელი, იყოს
დაუშვათ 50 მეტრიანი იყოს, მაგრამ მოკლედ უნდა კონდეს აუცილებლად იმისთვის, რომ შეძლოს დისტანცირება სხვა ძაღლებთან, იმიტომ რომ ჩვენ თუ ყავს აღზრდილი ძაღლი, ჩვენ თუ ყავს ნორმალური მშვიდი ძაღლი, ჩვენ შეიძლება შეგხვდეს არც თუ ისე გაწონასწორებული, არც თუ ისე დალაგებული და ადეკვატური ძაღლი. შესაბამისად, ამ ყველაფერს თავი რო ავარიდოთ, ჯობია რომ ესე მოხდეს. Თუ გვინდა რომ ძაღლებმა ირბინონ მდელოში, აბირჩიოთ ისეთი მდელო, სადაც არ დადის ბავში, ადამიანი და ასე და ასე შემდეგ, შევიკრიბოთ ჩვენი მეგობრები, რომლის ძაღლები ირცნობენ ერთმანეთს, ერთად იზრდებოდნენ, ანუ სადაც არ მოხდება რაღაცა კონფლიქტი, გავიყვანოთ სადმე მდელოზე მდელობის მეტი ჩვენ საქართველოში რა გვაქვს. Barbeninot. Ძალიან დიდი მადლობა ალექსანდრა. მადლობა მოგზენებისთვის. შევებისთვის და საინტერესო საუბრისთვის.